Michael Tumanishvili სახელობის ხელოვნების განვითარების ფონდის კინომსახიობთა თეატრის და თბილისის მერიის კულტურული ღონისძიებების ცენტრის მიერ წარმოდგენილი ერთობლივი პროექტის პირველი ეტაპი დასრულდა. Ახალი ქართული პიესა ამ პროექტის ფარგლებში კონკურსში მონაწილე დრამატურგებმა 60-მდე პიესა წარმოადგინეს, საიდანაც 6 გამარჯვებული გამოვლინდა. Მათ ფულადი პრემიები გადაეცათ. Კონკურსის მეორე ეტაპი 2013 წლის თებერვალში ჩატარდება. Projekty არის შედგება სამი ეტაპისგან. Პირველი ეტაპი ეს გახლავთ კონკურსი ახალი ქართული პიესა, რომელიც ჩაატარა ქართულ თუმანიშვილის ფონდმა. მეორე ეტაპი ეს არის აი ამ შემოსული პიესებიდან საუკეთესო 10-12 პიესიდან ავარჩევთ და ჩავატარებთ საჯარო კითხვებს თეატრში. Და შემდეგ უკვე მესამე ეტაპი დასკვნით უკვე არის ის, რომ ავარჩევთ აქედან ერთ-ერთ საუკეთესოს. Იყო არაჩვეულებრივი პიესები, დადიანი, კლდიაშვილი, ჩემ ბატონო, არ ვიცი, პოლიკარპე კაკაბაძე, მაგრამ დიდი ტრადიცია არ გვაქვს. ამიტომ ჩვენ აი რაღაცა ესე ვეძებთ, რომ იქნება კიდე ახლები გამოჩენ. აი ერთი სკოლის მოწაფე ბიჭმა, რომელმაც არ იცი, სცენარი დაწერა თუ პიესა, ძალიან კაი პიესა გამოუვიდა. გამოვლინდა 6 გამარჯვებული, აქედან 4 არის აღნიშნული ერთნაირი ქულებით, 4 სრულიად განსხვავებული პიესა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი და იმედი მაქვს, რომ ამ 4-დან ერთ-ერთი ჩემი თეატრის სცენაზე, თუმანიშვილის თეატრის სცენაზე დაიდგმება.